სალამი მეგობრებო, ახალი ვაკანსია გაჩნდა, ეს არის დისპეჩერი. თუ ვინმე საუბრობთ ინგლისურად და რუსულად და გამოცდილებაც გაქვთ, ჩვენთან ოფისში არის, ნუ ერთი ან ორი ვაკანსია არის დისპეჩერის. და ჩვენებისთვისაც ბევრისთვის მადლია, იმიტომ რომ ბევრი ვერ მომყავს მხოლოდ იმიტომ რომ არ იციან არც ერთი უცხო ენა. და ჩვენ კომპანიაშიც ვინც მოდიან ისინიც კი კარგად არ იციან არც რუსული, არც ინგლისური და ამიტომ ასეთი რამე შემომთავაზეს ეხლა დამირეკეს 5 წუთის წინ. იქნებაო ვინმე წესიერი ადამიანი იპოვო, ხელფასს და პირობებს ყველაფერს მეტყვიან, მაგრამ სავარაუდოდ პლუს მინუს ერთი და იგივე იქნება რა შეიძლება ცოტათი სხვა საჯობოს, კიდე არ ვიცი, ნახო დეტალებზე დაველაპარაკები მერე. მაგრამ ყოველ შემთხვევაში თუ ვინმეს გაქვთ პოლონეთში ან ევროპაში დისპეჩერად მუშაობის გამოცდილება, თუნდაც მინიმალური და ფლობთ რუსულს და ინგლისურს, კი ბატონო, დამიკავშირდით, გაგესაუბრებით და შემდეგ დაგაკავშირებთ ამან და თვითონ გაესაუბრეთ მერე უკვე. აბა თქვენ იცით ყველას წარმატებები.